Ելի ამ ძლების მანძილზე ერთი შეცდომა წარდამიშვია, დღეს კი უცებ ტოტი ჩამიტყდა. ვეღარ ვიქნები ის ერთადერთი, ვინც საიდუმლო ნაყენის რეცეპტი იცის. უნდა წავიდე და ისეთი მემკვიდრე მოგძებნო, რომელსაც ჩემს საიდუმლოს გადავცე. საიდუმლო ფორმულა სხვის ხელში რომ ხდეს, რა გეშველება? ფეხი მოიტეხე. მაინტერესებს ახალგაზრდა ნიჭიერი დრუიდების სია თუ გაქვთ? კი, უდიდესი ბაზა გვაქვს. ბაზა? ესენი მაგარი უნიჭუები არიან, სუპის გაკეთებაც კი არ შეუძლიათ. ამათ კიდე არ აუშავს, ერთი ორი ფოკუსი ისწავლეს. ისიც რას მეძახიან? მაგნედოს. აი, აქ შესაფერისი კანდიდატები არიან. ნუ პოზიორო ბაიფონიქს. დიდება კეისარს, ჯადოსნურ ნახენს მე მოგიდან. ბარბაროსების სასმელს? რა ჩაი ფიქრე დამპალიქს? ამაღა მიმულვაშა ჯუჯების სოფელს გავანადგურე. ასტერიქსი, ცოცხალი ვერ გადაგურჩება. მე მგონი ეს უნდა დავამატოთ. თავი დროიდი გგონია? იქლებთან დაყოლილი ნიჭი მაქვს. ცოცხე! ჩქარა ობელიქს გაეკიდე. დაანები რა თავი, ისევ რაღაცა საუნა. ფერი გავთვალე. ახლა თუ არაფერ ხდება, ესე იგი სწორი რეცეპტია. აბა, მზადხარ? ვიღაცას დაერხა. გონი მოქმედება გაუვიდა. მე მეგონა რომ კიდევ იქნებოდა, მაგრამ დამთავრდა.